50 ამოევერთი ებრაელებს, იეღოელებს. ცოტა შენ ძალიან კარგი მონაკვეთი გვყავს ეს მოსაზრება სხვადასხვა კითხვებში. მომისმინე და კარგად დაიმახსოვრე. წამს ერთი ღმერთი მამაო, რა გვეუბნება? ღმერთი არის არსის სახელი ღვთისა. როგორც ჩვენი სახელი არის ადამიანი. ყველა ადამიანი ვართ? ადამიანში ესე იგი ყველა ერთი ვართ. ადამიანი ერთ სახელი ქმნის უღრმეს. მაგრამ პიროვნებით ვართ ადამიანი რამდენი ვართ პიროვნებით? ერთი? რა ქმნის? დიანა ქვია პიროვნებით, არა? და ყველა დიანაა? აბა? მარტო შენა ხარ, ესე იგი. ესე იგი პიროვნებით ერთი არა ვართ, არა? ადამიანში ერთი ვართ. არსით ესე იგი, მაგრამ პიროვნებით მრავალნი ვართ, არა? ადამიანი ვართ მრავალნი. ხოლო ღმერთი არსით არის ერთი და პიროვნებით არის სამი და მეტი არ არის. ჩვენ მრავალნი ვართ, მაგრამ ღმერთი პიროვნებით სამი არის. მამა, ძე და სულიწმინდა. რომელსაც ჩვენ ასე სამი ტოლად შეტყობებული თითით აღვნიშნავთ. ეს ორი მოღუნული თითი აღნიშნავს ქრისტეს კაცობრიულ ბუნებას და ქრისტეს ღმერთიურ ბუნებას. ამ ერთვის ერთდროულ კაცს არის ერთდროულ ღმერთს არის. და ჯვარს ვისახავთ. აი ესე იგი, ასეთ ხელს თუ აჩვენებთ, ვინც გეკითხება რა სარწმუნოება გაქვს, ასეთ ხელს თუ აჩვენებ, უკვე საკმარისია. გასაგებია, მაგრამ სხვანაირად მაშინ წამსი უნდა იცოდე ზედმეტ. სხვანაირად ვერანაირად ვერ აუხსნი, ესე იგი, საიდანა ხარ და ვინა ხარ და როგორ ხარ. გასაგებია? და ჯვარს ვისახავთ სახელითა მამისათა შუღლზე დადებით და ძისათა მუცელზე დადებით, რამე თუ მუცელი სიცოცხლის განასახიერებს და სულისა წმინდისათა მხარზე დადებით. რითაც გამოისახება სიყვარულის სიმბოლო ჯვარი, რომელიც არის სიმბოლო ადამიან, რომელიც აი ეგ დაბლა ხარ, გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი, რომელიც მაღლა არის. და ადამიანო გიყვარდეს მოპასი შენი, არა? ჯვარი ხო ყველას გიკეთიათ ნათლია, საშუალო არ ოჯახით. თუ მისმის არა გვაქვს, შესაძლოა შეიძინეთ რომ გქონდეს. ნათლობას იცი არ ჩავატარეთ ჯვარი გიკეთიათ. ხო მომიცით გიგო. საღვთო საიდუმლოს ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტია უნდა გეკეთებო ჯვარი, ვერც გაზიარეს ჯვარის გარეშე.